მაქედან წამოდით. შენც შედით გამო ნელა, ნელა ნუ მორბიხარ. და საკუთარი ხელით გადავცე გიმნაზიის წარჩინებით დამთავრების მოწმობა. ეს გახლავთ ქაიხოსრო იოსების ძე ჩოლოყაშვილი. ვინი? თქვენ კარგად იცით, რომ ჩოლოყაშვილების საგვარეულოს წარმომადგენლები საქართველოს ისტორიაში გამოირჩეოდნენ მამულისადმი უანგარო სიყვარულითა და გმირული თავდადებით. მეჩვიდმეტე საუკუნის ეროვნული გმირი, 1659 წლის ანტიირანული აჯანყების სულის ჩამდგმელი ბიძინა ჩოლოყაშვილი, რომელიც ქართულმა მართლმადიდებელურმა ეკლესიამ წმინდანად შერაცხა. დიახ, ბატონო ექვთიმე, ჩვენი ქვეყნის უდიდესი ისტორიული მაგალითისა და თქვენი ყოველდღიური აღზრდილობითი საუბრების წყალობით, ვიცი ვისი გორისა ვარ და რა სითხოვს ჩემგან სამშობლო. სა მერე ზურმუხტო, ჩემო სამშობლო მხარეო, სნეული დაბრუნებულ ვარ, კურნალად შენ ეყარეო.